შეიძლება შეუქმნას რუსეთის მხრიდან დაანონსებულმა ემბარგომ ქართულ მეღვინეობას და რა სირთულეებს აწყდებიან მევენახები ბაზის მოვლის თუ ყურძნის ჩაბარების დროს. მეღვინეების ერთი ნაწილის მსგავსად კახეთის მხარის სახელმწიფო რწმუნებულის ფიქრობს, რომ რუსეთის ბაზრის შენარჩუნება აუცილებელია. მეწარმეთა მეორე ნაწილი კი ოკუპანტი ქვეყნის ბაზარზე დამოკიდებული არაა და ღვინის ექსპორტს ძირითადად ევროპის ქვეყნებში ახორციელებს. სეტყვა და სტიქიური მოვლენები კი ის ფაქტორებია, რომლებიც ნებისმიერ მოსავალს ბაზარზე ატანამდე ანადგურებს. კახური მეღვინეობის გამოწვევები ნახეთ ტელეკომპანია თანამგზავრის რეპორტაჟში. 34 წლის ლევან ფიცხელაური თელაველი ახალგაზრდაა, რომელიც მევენახეობას 5 წელზე მეტია მისდევს. მისი მთელი წლის ნაშრომი კი იმ პრობლემებთან ერთად, რომლებსაც ვენახის მოვლის დროს აწყდება ჩაბარებული ყურძნის ფასში გამოიხატება. ახალგაზრდა მევენახე ტელეკომპანია თანამგზავრის გადამხდევ ჯგუფთან განმარტავს, რომ სეტყვა მოსავლის ხარისხს აფუჭებს, ხოლო სადაზღვევო კომპანიები რიგ შემთხვევაში ზარალს არ ანაზღაურებენ. სეტყვა დიდი ზარალს აყენებს ქვეყნებს. დაზღვევა აუცილებელია მცირე რაღაც ნაწილის ხარჯებისას მაინც ანაზღაურებ 4-5% დამესეთ რაც ანაზღაურებას არ ექვემდებარება. ფოს ეს 4-5% არაფერია, მაგრამ ეხლა რო ვიყურებ ვენახს, ხო, ანუ ჩაბარების დროს პრობლემა იქნება, იმიტომ რომ ხარისხს ყარდება. ლევან ფიცხელაური აღნიშნავს, რომ ყურძნის ღირებულება დაბალანსებული არ არის და მოსავლის ჩაბარება ყოველწლიურად სხვადასხვა ფასში უწევს. მევენახე ქვეყანაში არსებულ მდგომარეობაზე და იმ პრობლემაზე საუბრობს, რაც რუსეთის მხრიდან ღვინის ექსპორტზე ემბარგოს დაწესებამ შეიძლება გამოიწვიოს. ყოველი პრობლემები აუცილებლად იქნება, ხო, ქარხნების რეალიზაციები შეუმცირდებათ, ჯერ ისაც სახარბიელო ფასები არ არის მაინც და მაინც ჩვენთან ყურძნზე და კიდევ ქარხნების რაიმე სახის პრობლემები ექნებათ, ხო, და უშოთ ამ ბოლო დროს განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე, ეს გლეხსეც, რომელიც ყურძნს აბარებს და არ წურავს, გლეხსეც თავისთავად აისახება. თელავში მოქმედი ღვინის ქარხნის დირექტორის თქმით, მისი ბიზნესი რუსეთის ბაზარზე დამოკიდებული არაა და ღვინის ექსპორტს ძირითადად ევროპის ქვეყნებში ახორციელებს. ჩვენი პროდუქციის ძირითადი ბაზრები არის სხვა ქვეყნები, არა რუსეთი. ამ შემთხვევაში დღეისათვის კომპანია საკუთარ პროდუქციას ღირს დაახლოებით 22 მსოფლიო სხვადასხვა ქვეყანაში. ჩვენ ასევე ჩვენ პროდუქციას ღირთ რუსეთის ბაზარზე. და დღეისათვის ჩვენ პრობლემა არ შექმნია, ანუ ჩვენი პარტნიორები აგრძელებენ ჩვენთან მუშაობას. როლანდ ბურდიაშვილის თქმით, ქვეყანაში არსებული ქარხნების უმეტესობა რუსეთის ბაზარზეა დამოკიდებული და ღვინოზე შესაძლო ემბარგოს დაწესება როგორც მევენახეს, ისე ქარხნებს დიდი დილემის წინაშე დააყენებს. ღვინის სექტორში შეიქმნება არასტაბილური სიტუაცია ემბარგოს შემთხვევაში. არევს ბაზარზე სიტუაციას, შეიძლება ასევე ყურძნზე და ნედლეულზე ფასი. რუსეთის ბაზრის შენარჩუნება, რომ აუცილებელია, ამას კახეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულიც აღნიშნავს. ირაკლი ქადაგიშვილის თქმით, აღნიშნულ სფეროში ემბარგოს დაწესება საქართველოში მძიმე ვითარებას შექმნის. დროულად უნდა მაქსიმალური გავაკეთოთ, რომ შევინარჩუნოთ ყველა ის ბაზარი, სადაც ჩვენი პროდუქცია არის ფართოდ წარმოდგენილი. ასეთი ბაზარი გახლავთ, რა თქმა უნდა, რუსეთის ბაზარი. ჩვენ თუ ავყევით იმ პოლიტიკურ ნებათა ღელვას, რომელსაც გვთავაზობენ და გავყევით აი ამ დამაზიანებელ დღისწესრიგს, ეს აისახება საბოლოო ჯამში თითოეული ქართული და საქართველოს ოჯახის კეთილდღეობაზე და მთლიანად ქვეყნის ეკონომიკაზე. შარშენდელი მონაცემებით წითელი ყურძნის ღირებულება 2-დან 3 ლარამდე, თეთრი ყურძნის კი ლარიდან ლარ ნახევრამდე მერყეობდა.